ნამასტე მეგობრებო. დიღამშვიდობის სტუდია მანდალადან. ვიწყებ ვიდეოების ჩაწერას თქვენივე თხოვნით. ვისაც არ გაქვთ საშუალება ჩემს იოგურ კლასებზე დასწრების, ჩემთან ერთად ვარჯიშის, ვერ ახერხებთ ამას. შეგიძლიათ ამ ვიდეოებს შემოუერთდეთ და ივარჯიშოთ ნებისმიერი ადგილი და ნებისმიერ დროს. სხეული გააძლიეროთ, გაამყაროთ, მოქნილობა შემატოთ, კონცენტრირება დაამუშავოთ, ბალანსები, საკუთარ სხეულს დაუმეგობრდეთ. ეს კონკრეტული სერია, რასაც მე დღეს შემოგთავაზებთ, ეხება ბალანსების ვარჯიშებს. თუმცა დავიწყებთ გახურებით, მოთელვით, სახალისო გახურება მოთელვით. ეცადეთ, რომ არჩიოთ ისეთი ზედაპირი, რომელიც იქნება ბრტყელი, მყარი, არა რბილი, არა ძალიან რელიეფური. ფეხის ტერფები შევაერთოთ, განვეწყოთ ნელ-ნელა, ჩასუნთქვაზე ხელები ზევით აღვმართოთ. დავაგრძელოთ სხეული ფეხებიდან ხელის თითებამდე. ჩასუნთქვა, ამასუნთქვა გააკეთე რამოდენიმეჯერ, კონცენტრირდი საკუთარ სხეულზე. წელი ეცადე ნეიტრალური დატოვა, მხრები ზევით ყურებთან არ აქაჩო. ჩასუნთქვა ფეხის წვერებზე წამოიწია, თითის წვერებზე. გაამყარე ტერფები, კოჭები, ფეხის თითები. და აქედან დაიწყე გასეირნება, ფეხის თეთის წვერებზე სეირნობ. ცენტრალური ხაზი გავლე, რაც შეგიძლია, როგორც შეგიძლია. ეცადე არ გადასცე ამ ცენტრალურ ნაბიჯს და თან სუნთქვაც მიაყოლე. ჩასუნთქვა, ამასუნთქვა, ყველა მოძრაობასთან ერთად. ხელები ჩამოვწიეთ ნელ-ნელა და გადავედით ფეხის ქუსლებზე. აქ იბაჯბაჯეთ ცოტა ხანი. აქაც ეცადე ცენტრალური ხაზი გაიავლო და გამოისეირნო. ნუ შეიძლება რვიანების მოხაზვა დაგჭირდეს, მაგრამ ნუ ცადოთ ყოველი შემთხვევისთვის. ავძუნძულდით. ეცადე ხელები, მხრები კარგად მოადუნო, ჩამოფერთხო. გაძუნძულდი კარგად. აუჩქარე. თუმცა შენს ტემპში, მაგრამ ნელ-ნელა აუჩქარე ტემპს. იძუნძულე, იძუნძულე, ჩამოფერთხე ხელები, მხრები. და ჩასუნთქვაზე ხელები ზევით, ამასუნთქვაზე ჩამოყარე. ინერციული მოძრაობით ხელები ზევით აყარე, ამასუნთქვაზე ჩამოფერთხე. ჩასუნთქვა, ამასუნთქვა. ხელები განძე, ჩასუნთქვა, ამასუნთქვაზე შეკუმშე. ჩასუნთქვა, გულმკერდი გადახსენი, ამასუნთქვაზე გულმკერდი შეკუმშე. ძუნძული არ გავიწყდება. და ჩამოიფერთხე, შევწყვიტეთ ძუნძული. ასეთი თავისუფალი მოძრაობები გააკეთე ჩამოფერთხვის. შეგიძლია პატარა ძუნძული კიდევ გაიმეორო ადგილზე, ან წინ უკან, წინ უკან, ნელ-ნელა დააწყნარე, დაამშვიდე სხეული. ამოისუნთქე და ჩასუნთქვა ამასუნთქვებზე გადახსენი დიაგონალურად გულმკერდი, ბეჭები, მხრები აამუშავე. ამასუნთქვა, ამასუნთქვა. ჩამოფერთხე ხელები, საკმარისია. ჩასუნთქვაზე ხელები განძე გადახსენი, გულმკერდი გადახსენი. ამასუნთქვაზე გულმკერდი შეკუმშე. ხელის გულები უკან გაატრიალე და თან ცდილობ, რომ მხრები წელს უკან ასე კი არ წაიღო, არამედ მხრების გასწვრივ წაიღო ხელები უკან. ბეჭები კარგად შეატყუპე.. ჩამოიფერთხე. გადახსენი გუნკედი, ხელები გააშალე. ფეხის მუხლები ოდნავ მოადუნე, ოდნავ მოარბილე, ტერფები არის მხრების დონეზე. აქ ჩაისუნთქავ, გამართულია ხერხემალი, ამასუნთქვაზე დაიგრიხები უკან მზერა. შეგიძლია მზერა გააყოლო, შეგიძლია წინ დატოვო მზერა. როგორც შენ გესიამოვნება, როგორც შენს კისერს, ხერხემალს ესიამოვნება. უფრო მეტად ინტენსიურია მზერასაც წინ თუ დატოვებ. მაგრამ არ დაგავიწყდეს, რომ ხერხემალი იყოს მუდმივად გამართული და გუნკერდი არ შეკუმშო. ნელ-ნელა ხელები მოადუნე, მიიტყაპუნე, მოიტყაპუნე სხეულზე. და დაუბრუნდი თანდათანობით შეანელე ინერცია და დაუბრუნდი ცენტრს. ჩამოფერთხე ხელები. ჩასუნთქვა და ამასუნთქვაზე გადაიზნიქე გვერდზე, მარჯვნივ, მარცხნივ. ჩასუნთქვა მოასწარე ცენტრში. ეცადე ზუსტად ერთ სიბრტყეში გადაზნიქო მეკნები და წინ არ წამოგივიდეს მხარი ან ხელი, რომ ირიბად არ გადაიზნიქოს მეკნები. შენი სასურველი სიღრმეში არჩია, ზედმეტად არ ჩააჭირო. ეხლა ჩაისუნთქე, მარჯვენა ხელით ზევით გაიწელე, ახედე ხელს და ზნექები მიეცი მარცხენა მხარეს, ბიძგები. აქაც ცდილობ ხელი ახლოს მოიტანო ყურთან, ასე წინ არ წამოგივიდეს ირიბად. ამიტომ გააკონტროლე. ყურთან ახლოს დაიჭირე ხელი და შენი სასურველ სიღრმეში მიეცი ბიძგები. ჩასუნთქვაზე დაბრუნდი, მარცხენა ხელით გაიწელე, ახედე და მერე მარჯვენა მხარეს გადმოიზნიქე ხელი, გადმოწელე ხელი. ვცდილობთ ხელი დავიჭიროთ ყურთან ახლოს. მეკნების სასიამოვნო გაწელვა იგრძენი. ჩაისუნთქე და ამოისუნთქე. მენჯები მოვთელოთ. მუხლები გამართულია, არ ვხრით. ზედა სხეული დაფიქსირებულია. ამასუნთქვები გააყოლე მენჯებს, მიაჭირე მარჯვნივ, მარცხნივ. ცენტრში ჩაისუნთქვე, გვერდებში ამოისუნთქე. დიდი წრეები შემოხაზე მენჯებით, ჩასუნთქვა წინ, ამასუნთქვა უკან, დუნდულა კუნთები კარგად მიაჭირე მენჯებს წინ რო გაზნიქავ, ამასუნთქვაზე უკან. მეორე მხარეს ჩასუნთქვა, ამასუნთქვაზე უკან. საკმარისია, მუხლებს დავეყრდენით. ფეხები, ტერფები მხრების დონეზეა, როგორც ვატყობთ, მუხლებს დაეყრდნობი ზევიდან და შემოხაზე წრეები ერთ მხარეს. მოვთელოთ მუხლები, გავახუროთ. მეორე მხარეს. შეატყუპე ახლა ფეხის ტერფები. ვეყრდნობით ისევ მუხლებს ზევიდან. ფეხები გავმართეთ, მუხლები გამართული აქ ჩასუნთქვა, ამასუნთქვა და ჩაუჯექი. საჯდომს ბოლომდე თუ არ ჩაიტან, არ არის პრობლემა. სხეული როგორც გაგიშვებს, ისე ჩაუჯექი. მთავარია აი ამ პოზიციაში მუხლები გავახუროთ, ფეხის კუნთებიც გავახუროთ. გავააქტიუროთ ფეხის კუნთებიც. ჩაისუნთქე და ამასუნთქვაზე ბურცული ხერხემლით ამოდი. ჩასუნთქვა, ხელები ზევით, ამასუნთქვაზე გადაიზნიქე, გადმოიზნიქე. ჩაისუნთქე, გაიზმორე, ამასუნთქვაზე ხელები ჩამოუშვით და ხელის გულები გავიხურეთ. ეს არის საბოლოო გახურების. ვარჯიში, თუ რაც გინდათ ის გაარქვით. კარგად გაიხურეთ ხელები, დაისრისეთ კარგად. ნაპერწკლები გაყარეთ ხელის გულებიდან. ისე უნდა გაიხუროთ და დაიწყეთ ყაპუნი. ფეხის გულებიდან, მტერფებიდან, კოჭების გარშემო იტყაპუნებთ ხელს სხეულზე. ამოდიხარ ნელ-ნელა ზევით და ზევით, სახსრებთან შეყოვნდები. შემოიტყაპუნე ბარძაყებზე გარშემო. გინდა ნაზად იტყაპუნე, გინდა ძლიერად. ეგ შენს გემოვნებაზეა დამოკიდებული შენ სხეულს როგორც სურს, ისე იტყაპუნე და იცემე თავი. საჯდომი არ დაგავიწყდეს, გავა. ხერხემლის გარშემო მუშტებით მიწვი როგორმე. მენჯებზე კარგად ირახუნე. კარგად გაააქტიურე მენჯის არე-მარე. ცელზე ნაზად შეგიძლია უკვე. ნეკნები, გულმკერდი. მხრების გარშემო, ხელები, მთელ სიგრძეზე. ბეჭებს მიწვდი დიაგონალურად როგორმე. მოკლედ ყველგან უნდა იტყაპუნო. ყელი, კისერი. სახეზე ილაწუნე. თავზე იკაკუნე. ყურები კარგად დაიმასაჟე. ყურების გარშემო. მერე გაიზმორე, ჩაისუნთქე. ამას სუნთქვაზე მოდი ნამასტეში, ფეხის მტერფები ერთად არის შეტყუპებული, ხელის გულები ერთად, გულმკერდთან ახლოს. ეცადე მკლავები ჰორიზონტალურად დაიჭირო იატაკთან. გააკეთე რამოდენიმე ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა, თვალები დახუჭე და დაისვენე. გულის ცემა დაასვენე, სუნთქვა დაასვენე, დაამშვიდე სხეული. ღრმად ჩაისუნთქე ცხვირი და ნელა ამოისუნთქე პირით. ცხვირით ჩასუნთქვა, პირით ამოსუნთქვა. ეცადე ორივე მტერფს ერთნაირად შეინარჩუნო წონასწორობა. ეცადე არ იყანყალო, ცენტრი მოძებნო. შენი ღერძის გარშემო ერთნაირად დაბალანსდე. მთასავით დადექი. ცხვირით ჩასუნთქვა, პირით ამოსუნთქვა კიდევ ერთხელ. ეხლა ხელები ზევით აღვმართეთ ჩასუნთქვაზე. გავწელეთ ჭერისკენ ან ცისკენ. ნელ-ნელა თვალები შეგიძლია გაახილო. ხრები ზევით არ აზიდო ყურებთან. აი აქ დაგრძელდი. გამაღლდი, ჩაისუნთქე კიდევ ერთხელ და ამასუნთქვაზე მარჯვნივ გადმოიზნიქე ისე, რომ ნეკნები ერთ სიბრტყეში იგრიხება. იზნიქება უფრო სწორედ. მუცლით სუნთქავ. ჩასუნთქვაზე მუცელი გააფართოვე, ამოსუნთქვაზე შეგუმშე. ხელი წინ არ წამოგივიდეს, ამ მდგომარეობაში არ დადგეს შემთხვევით. ეცადე ნეკნები კარგად გამოახედო წინ და გადმოზნიქო, მუცლით ისუნთქე. ჩაისუნთქე, გამაღლდი, გასწორდი, ამასუნთქვაზე გადმოზნიქე მეორე მხარეს, მარცხენა მხარეს გადმოზნიქე ხელები, ნეკნები კარგად გაბურცე, მუცლით ისუნთქე. ჩაისუნთქე, ჩაისუნთქე ჯერ დაბრუნდი ცენტრში და ამოსუნთქვაზე ხელები ჩამოუშვათ. ჩაისუნთქე, ხელები ზევით და გადავედით ბალანსებზე უკვე. მარცხენა ფეხზე გამყარდი კარგად და მარჯვენა მოხრილი მუხლი ამოსწიე ზევით. აი აქ გამყარდი, დაბალანსდი. დაბალანსებაში ერთ გაუნძრეველ წერტილში ყურება დაგეხმარებათ. სუნთქვის დამშვიდება დაგეხმარებათ და კონცენტრირება მარცხენა საყრდენ ფეხზე. ჩაისუნთქე, ამასუნთქვაზე მუხლი კარგად მოიჭირე მენჯთან, მუცელთან. და ისუნთქე მუცლით, ჩასუნთქო ცხვირით და მუცელი გააფართოვე, ამას უნთქვა, მუცელი შეკუმშე. ასევე ბალანსში დაგეხმარება საყრდენი მუხლის ოდნავ მოხრაც. შეგიძლია ოდნავ მოხარო მუხლი. ჩასუნთქვა, გაშალე გულმკერდი მენჯები, კარგად გადახსენი გულმკერდი მენჯები, სუნთქავ, გამყარდი, კარგად ჩაებღაოჭე მარცხენა საყრდენი ტერფით ზედაპირს, რაზეც დგეხარ. მარჯვენა ხელი მარჯვენა ტერფისკენ წაიღე, ჩაეჭიდე ფეხის თითებს კარგად და მოიჭირე დუნდულა კუნთთან. მეორე ხელიც დაახმარე. ბეჭები კარგად შეატყუპე უკან, მხრები გადახსენი, გულმკერდი გადმოხსენი. სუნთქავ. მუხლი მუხლს გაუსწორო, 1 2 3 სუნთქვა აქ დაყოვნდი. ბარძაყის წინა კუნთი კარგად გავწელეთ. ტერფიც იწელება კარგად, მშვენივრად. მარცხენა საყრდენ ფეხზე ინარჩუნებ წონასწორობას. თუ რამეა მუხლი შეგიძლია მოხარო, შეგახსენებ. ეხლა ჩაისუნთქე და ამას სუნთქვაზე მარჯვენა ტერფი წამოიღე მარცხენა ფეხისკენ, შიგნიდან მიადგი ან კოჭს, თუ პირველი მცდელობაა ბალანსის ვარჯიშებში, მიადგი კოჭს და ფეხის ცერი დააყრდენი მატზე, ზედაპირზე, რაზეც დგეხარ. ან ნელ-ნელა, თუ ესეც ძალიან გიადვილდება, შეგიძლია ნელ-ნელა ფეხი ამოსწიო წვივზე, შიგნიდან მიაყრდნო, აქ დაბალანსდე. ან თუ მანდაც გიადვილება, შეგიძლია მუხლისკენ ამოხვიდე და ბარძაყისკენ ზევით, სადაც მოკლედ კომფორტულად იგრძნობ თავს, მყარად იგრძნობ თავს, იქ გაჩერდი, დაყოვნდი იქ. ცენტრი იპოვნე, ნამასტეში მოიტანე ხელის გულები. ჩაისუნთქე ცხვირით. სუნთქვაზე კონცენტრირდი. საყრდენ ფეხზე კონცენტრირდი და ერთ წერტილში იყურე. ეს გაგამყარებს, დაგამშვიდებს და დაგაბალანსებს. ჩაისუნთქე, ხელები ზევით აღმართე, კარგად გამაღლდი. ჩაისუნთქე, ამასუნთქვაზე ხელები ჩამოუშვი. ჩამოიფერთხე ფეხები, რადგან ერთ ფეხზე დიდხანს გაჩერება შეიძლება გამოიწვიოს დაჭიმულობა, დაძაბულობა, ამიტომ უნდა ჩამოფერთხო სიმძიმეები და დაჭიმულობა რო ჩამოვხსნათ. საბოლოოდ დავამუშავებთ უფრო კარგად. ჩაისუნთქე, მეორე ფეხზე გადავდივართ. ხელები ზევით ავზიდეთ, ამას სუნთქვაზე მარცხენა ფეხი ამოსწიე, მოხრილ მდგომარეობაშია მუხლი, მარჯვენა ფეხზე კარგად კონცენტრირდი, ფეხის გულიდან შეიგრძენი სიმყარე, ფეხის თითებითაც კი უნდა ებღაუჭებოდე ზედაპირს, რაზეც გეხარ. ჩაისუნთქე, ამას სუნთქვაზე კარგად ჩაიხუტე მუხლი გემრიელად. მუცლით ისუნთქე, ჩასუნთქვა, მუცელი გააფართოვე, ამას სუნთქვაზე შეკუმშე. ამას ვიზუალურად ვერ დაინახავთ. მთავარია შეიგრძნოთ, ჩასუნთქვაზე მუცელი გაფართოვდა, ამას სუნთქვაზე შეკუმშა. 1 2 3 სუნთქვა დავყოვნდებით ამ მდგომარეობაში და შემდეგ გავხსნით მენჯებს, გულმკერდს, ჩაისუნთქე, გამყარდი. აქაც 2-3 სუნთქვა დავყოვნდეთ. თუ რამეა შეგახსენებთ, საყრდენი მუხლი შეგიძლია მოხარო, ბალანსში დაგეხმარება. ჩაისუნთქე, ამასუნთქვაზე ნელ-ნელა ტერფი წაიღე მარცხენა ხელის დახმარებით დუნდულა კუნთისკენ, ფეხის თითებს მოეჭიდე, ბარემ ტერფიც მოწელე, მეორე ხელი დაიხმარე, ბეჭები შეატყუპე, მხრები უკან გადახსენი, გადასწიე და გულმკერდი გადმოხსენი. სუნთქავ, მუხლი ეცადე მუხლს გაუსწორო, ერთ სიბრტყეში გააჩერო ორივე მუხლი. შეიგრძენი ბარძაყის წინა კუნთის გაწელვა. გამყარდი მარჯვენა ტერფზე. ნელ-ნელა დაიწყე ტერფის წინ წამოღება, უფრო სწორედ მარჯვენა ფეხის შიგნიდან ტერფი მიიჭედე, სადმე, როგორმე. გინდა კოჭთან და მატს ჩამოაყდენ იცე რა თითი, გინდა წვივზე, ან ზევით ნელ-ნელა ამოსწიე. თუ კომფორტულად ხარ და გეადვილება, მაშინ თაყვანმდი ბარძაყთან მიიჭედე ტერფი შიგნიდან. მუხლი მუდმივად უკან გადასწიე, გადახსენი, ცენტრი და ღერძი იპოვნე. მარჯვენა ტერფიდან შეიგრძენი სიმყარე, ჩაებღაუჭე ზედაპირს კარგად, ფესვები გაიდგი. ხეში ვდგევართ ბოლო-ბოლო, ხის ასანაში. ჩასუნთქვაზე ტოტები ზევით ასწიე, ცას მისწვდი, გამაღლდი. აქ ჩვენ შეგვიძლია ბალანსს კიდევ უფრო წავეთამაშოთ, გავართულოთ. თვალების დახამხამება დაიწყე ძალიან ნელა. თვალების დახუჭვა. ჩასუნთქვა, ამასუნთქვაზე დახუჭე და როგორც კი შეამჩნევ, რომ ბალანსი გეკარგება, თვალები გაახილე. ჩაისუნთქე, ამასუნთქვაზე დახუჭე თვალები. შეამჩნევ, ბალანსი გეკარგება, თვალები გაახილე. რაც უფრო მეტად ჩვენს კონცენტრაციას უფრო გავარჯიშებს, გამყარებს. კარგი, ჩაისუნთქე, ზევით გავიწელეთ და ამასუნთქვაზე ხელები ჩამოუშვით. ჩამოიფერთხე ორივე ფეხი კარგად. მოხსენით დაჭიმულობა ორივეს. ალბათ უფრო საყრდენი ფეხი დაგეჭიმებოდათ. მოდი გავწელოთ ფეხები კიდევ ერთხელ. განძე გავშალეთ ფეხები. მე მაგალითად მატისგან მოშორებით მაქვს ჩადგმული ფეხები, ტერფები წინ იყურება. ჩასუნთქვაზე ხელები ზევით გავწელეთ და ამასუნთქვაზე დავიხარეთ წინ მენჯებიდან ვიხრებით. არა წელიდან, არა ბეჭებიდან, არამედ მხოლოდ მენჯებიდან. კარგად შეიგრძენი ფეხების გაწელვა დუნდულა კუნთების. ხელები ეცადე ყურებთან ახლოს ამოსწიო და წინ გაიხედო. ბარემ ყელი გუნკედიც გაიწელოს. იწელები ხელის თითებით წინ. ორი სუნთქვაც კიდევ. ჩაისუნთქე, ხელები უკან შეაერთე, წელს უკან, ლუქს უკან. ამოსწიე, რაც შეგიძლია ზევით აქაჩე. წინ ვიყურებით. სუნთქავ. ჩაისუნთქე და ამასუნთქვაზე თავის გვირგვინი გაუშვი მატისკენ, ხელები ზევით აწელე მაქსიმალურად. აქაც სუნთქავ, ორი-სამი სუნთქვა მივწეთ. კარგად შეიგრძენი ფეხის უკანა კუნთების გაწელვა. ეცადე ხელის გულები ერთმანეთთან მიიტანო და ხელის თითები ქონდეს გადაჯვარედინებული. ასიმეტრიულად ნუ დაიჭერთ ხელებს ერთმანეთთან. ჩაისუნთქე, ხელები გაანთავისუფლე და ამობურცული ხერხემლით ამოდი. ამოისუნთქე. ჩაისუნთქე ხელები ზევით გაწელე. ამასუნთქვაზე გადაიზნიქე მარჯვნივ, ჩასუნთქვა ცენტრი, ამასუნთქვა მარცხნივ. ჩასუნთქვა, ამასუნთქვა. ჩასუნთქვა, ამასუნთქვა. ჩაისუნთქე. გამაღლდი, ამასუნთქვაზე ჩამოუშვი ხელები და საბოლოოდ მოვხსნათ დაძაბულობა ტერფებს. მივწელ-მოვწელოთ, მოვთელოთ. თუ რამე დაგვეჭიმა კოჭებს გარშემო, ყველაფერი აქ დავამუშავოთ. წრეები შემოხაზე ტერფებით. მეორე მხარეს. თითები კარგად ჩააჭირე მატში, ზევიდან, ქვევიდან. თან დაიმასაჟე თითები, თან კარგად გაწელე. ჩამოფერთხე და გადადი მეორე ფეხზე. მტერფი კარგად მიწელ, მოწელე. დააწვეტიანე ფეხის მტერფი, მოქაჩე შენსკენ, იქ წვივიც იწელება. აქ ილევს ის მყესიც. წრეები შემოხაზე. ერთ მხარეს, მეორე მხარეს. თითის წვერები კარგად დაიმასაჟე, ჩააჭირე მათ ზევიდან, ქვევიდან, მოითელებ ფეხის თითები, ჩამოფერთხე. მყარად დადექი ახლა მატზე და ფეხის თითები გაშალე. რაც შეიძლება განძე გაზიდე ყველა თითი, ნეკა თითი, ცერა თითი განსაკუთრებით და ჩააჭირე. ჩასუნთქვაზე წამოსწიე ფეხის თითები, განძე გაშალე, მარაოსავით გადახსენი, ამასუნთქვაზე ჩააჭირე კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ. ეხლა კარგად მოამრგვალე ფეხის ტერფები, ისე რომ თითქოს პირსახოცს იღებ, მოჭმუჭმა გინდაო პირსახოცს, აი მე შემიძლია მატი მოვჭმუჭნო, აი ასე. ჩამოიფერთხე. ჩაისუნთქე კიდევ ერთხელ, გაიზმორე, გადმოიზმორე. შეგიძლია ჩაუჯდე, დაისვენო. მადლობა მეგობრებო, ჩემთან ერთად რომ იყავით დღევანდელი მოკლე, ხანმოკლე სერია დასრულებულია. შემდეგ შეხვედრამდე. მადლობა.